დღეიდან წყლის კაშხალების დაცლა იწყება ენერგოპრო ჯორჯი აბონენტებს აფრთხილებს, რომ წყალსაცავების ტერიტორიებთან ახლოს თევზაობას მოერიდონ. ჰესებიდან ჭარბი წყლის გამოშვება ყოველ გაზაფხულზე ხდება. ჭარბი წყალი არსებობს ჰესებში, ხდება ხოლმე ამ ჭარბი წყლის გამოდინება. ამ დროს არ არის გამორიცხული, რომ ვთქვათ ადგილობრივი მოსახლეობა ახლომახლო იმყოფებოდეს. ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე რომ თევზაობის შემთხვევები, შემდეგ როცა უკვე დათბება, შემდეგ ბანაობის შემთხვევები და ასე შემდეგ, ამ დროს საკმაოდ რისკის ქვეშ იმყოფებიან ეს ადამიანები. ჩვენ თხოვთ განსაკუთრებით ადგილობრივ მოსახლეობას, ახლომახლო მოსახლეობას, რომ თავი შეიკავონ ამ პერიოდში მიმდებარე ტერიტორიაზე მოძრაობისგან. ან წყალდიდობა არამე იმას ჩართან საყვირს. ხო და ისე იმაშვებია. ვიღე ხოლმე რა ადამიანი დაღუპულა ან რა. კი დაიღუპა ადამიანები, მაგრამ ეგ ახლა ზოგჯერ ჩვენი ბრალია. ნამდვილად მაგეს ვერ დანაშაულებ. ნასვამი არ უნდა ჩავიდეს წყალში და ასე მურადღებით უნდა იყო. რიონზე გადასული ვიყავით მეც და ისიც. და ჯოგადავერი და როგორც აღარ წყალი არა, არც ისე წყალი არ იყო იქ, მაგრამ ვატყილა უცებ ოთხივე ფარები აუშვიათ და წამოვიდა უცებ წყალი და ვეღარ მოასწრო გამოსვლა. შუა წყალში იყო ისეთ ქვებზე გასული და გამოსვლა აღარ მოასწრო.